რა იქნებოდა ქართული კინო და თეატრი რო არა? რომ არა დიდებული გივი ბერიკაშვილი, ჩემი უფროსი მეგობარი, რომელიცაც მე ძალიან ვამაყობ, არტისტი, ერთ-ერთი ყველაზე რეალისტი არტისტი, ასე უწოდებენ ხოლმე აღმატებით ფორმაში მსახიობებს და ერთ-ერთი გამორჩეული ნამდვილად არის გივი ბერიკაშვილი და მასზე სასაუბროთ მე პირდაპირ მინდა სტუდიაში მოვიწვიო რეჟისორი ქალბატონი მანანა ბერიკაშვილი. მოდით მამაზე ვისაუბროთ, რომელიც აი ახსენეთ, რომ ცნობილი დიდი არტისტი გივი ბერიკაშვილი და ძალიან რთულია ხალხის სიყვარულის მოპოვება. ეს კიდე ცალკე ჯილდო არის, რომელიც ნამდვილად ჰქონდა მამას. როგორი იყო, როგორი ადამიანი იყო, როგორი იყო სახლში გივი ბერიკაშვილი? ჩვენ ოჯახის წევრები ამ ფაქტით ვიყავით განებივრებული და რაღაც არ გვიკვირდა ეს, ასე ვთქვათ, ესეთი რაღაცა ცოტა გამორჩეულსაც ვერ ვიტყვი, ცოტა ზღვარს გადასული სიყვარული ამ კაცის მიმართ და როცა პატარები ვიყავი და მე რომ წამოვიზარდეთ, მივხვდით, რომ ეს სიყვარული არის ცოტა გბოჭავს მის გარშემო ვინც ვიყავით, თორემ მას არა ნამდვილად. რა თვითონ იყო აი ერთი დიდი გული. მთელი ჩემი ცხოვრება, როცა ჩვენ სულ ერთად ცხოვრობდით ბოლო წუთებამდე, ის დღე განა ის დღე რა დღე იყო, როდესაც ჩვენს გარებთან დილას რამდენიმე მთხოვნელი არისო მოსული. აი არ მახსოვს ესეთი დღე. და გივი ჩაიწმინდა, სამსახური ქონდა ესეთი, ჩაიწმინდა, დაიხურავდა და მიყვებოდა ამ ადამიანის დასახმარებლად. აი ერთ სიტყვას არ ვაჭარბე. და ერთხელ რაღაცა ისე აეწყო, რომ ნუ სულ მიდის ვიღაცა წაყვა იქ რაღაც საქმეზეა შემდეგ და ნუ გაგიშდა დედა ჩემი. და ნუ ერთხელ საღამოს მოვიდა და უთხრა, რომ გივი, აი არაფერი არ გვაქვს სახლში საჭმელი. მორჩა. აი შენ არ ძალია ერთი კვირა და არ გვაქვს. ესე გამოახო მაცივარი და დგას. ლეილა ხახვი მახვი, სტაფილო მაფილო, გააკეთე სოფლი და ჩაკეთე. იგი იყო ძალიან თბილი და ძალიან ფაქიზი. ჩვენთან მიმართებაშიც, მეუღლესთან, განსაკუთრებით შვილებთან, ფაქიზი ადამიანი იყო. ზედმეტ სიტყვას არ ამბობდა სახლში. და ის იუმორის ხალისი ყველაფერი რა თქმა უნდა თავისთავად. ერთი სტუმარიც რომ მოვიდოდა, აი როდესაც უკვე შეუძლოთ იყო ბოლო წლებში და სულ ამბობდა რომ რაღაცა ცუდად ვარ და ნუ ვეუნებოდი, კარგი мама იგონებდა, რატო ვეუნებოდი, ძე ამიგონებს, საკმარისი იყო კარებზე ზარი დაირეკებოდა და შემოვიდოდა ჩვენთან სტუმარი, რომელიც ნამდვილად არისო იშვიათობა, იმ წუთში კარგად იყო. აი როგორ ხდებოდა ხესამო? სხვა შორის მე მინდა ვთქვა, რომ ბატონ გივი ბოლო ეთერი იყო GDS-ზე ვაკეთებდი გადაცემას 18 პლუს და მან გვესტუმრა და ეს იყო მისი ბოლო სატელევიზიო ეთერი. აი ეს ლექსი რომელიც წაიკითხა ნოე თქვენთან. შენ ისე ღრმა ხარ. ისე ფაქიზი ქართულო ცაო. შენ ქვეშ სამკვიდრო მტრად მოსულმა ვერავინ ნახა. ვერცა ოსმალო, ვერცა თურქმა და ვერცა სპარსმა. შენი დიდების მომღერალია ოშკი და ზარზმა, ბებერი ტაო. შენი სეღარ ახარ, ისე ფაქიზი ქართულისა. აი ლუქსი და ამის კლიპი იყო რაღაცა გამოსამშვიდობებელი სიტყვები, თუ არ ვიცი რა ვთქვა, რაღაცა ხელი დაგვიქნია. მაშინ ჩვენ ვერ ხვდებოდით ამას, მაგრამ მე რატომღაც მეტირებოდა ორივე თემაზე. თვით თუ არა რომ გივი ბერიკაშვილს კიდევ მეტი შეეძლო გაიკეთებინა ქართულ კინოსა და თეატრში. ცოტა პროვოკაციული კითხვა. არა, პროვოკაციული. მე უცნაურ ამას მოგიყვებით, რომ შეიძლება თქვენ არ იცით. ექვსი შინაბერე და ერთი мама კაცი, რომელიც გივისთვის იყო ფაქტიურად საწყისი მისი შემოქმედების, ასეთი კარიერის შემოქმედება, თუმცა მანამდეც ჰქონდა მას როლები ნათამაშები, ძალიან საინტერესო.
მაგრამ აი ეს ეფში ნაბერაშიც ის არ იყო განაწილებული თავიდან. Იყო დუბლი, ძალიან კარგი არტისტის მსახიობის შესანიშნავი მისი მეგობრის თენგიზ მაისურაძის. Და იურა კაკული ადგამდა ამ სპექტაკლს და ნუ ყოველთვის იცოდა რომ ნუ დუბლია და ალბათ ისი თამაშებს მე არ მათამაშები და დასვა ერთხელ რეპეტიციაზე და უთხრა რომ არა დღეს შენ გაივლი. Და იმ რეპეტიციის მე თენგიზ მოთხრა რომ მე არ ვითამაშებო. Საბრალდებო დასკვნაშიც, შთამომავლობაშიც ის არ იყო პირველი შემსრულებელი, ასე ვთქვათ, აი ანუ ეს რა იყო? არ წყალობდნენ აი ესე რომ ვერ გეტყვი, მაგრამ მე უკვე როდესაც მე მახსოვს საბრალდებო დასკვნა, როდესაც ითამაშეს ნოდარმა ჩაწერა ტექსტები. აი რაღაცები რაც გივიმ, ასე ვთქვათ, არ იყო ესეთი არტისტი, არ უყვარდა რაღაცა ხუცის გარგადასული იმპროვიზაცია ტექსტების დამატება. ძალიან ზომიერი არტისტი იყო, მაგრამ აი თუ რაღაცას გააკეთე, მაგრამ ნოდერმა შეიტანა ეს იმე. ასე რომ მე მგონია რომ ძალიან ბევრი რამე ვერ ითამაშა. როლი, რომელიც ძალიან უნდა შეესრულებინა, თუ ქონდა ასეთი როლი და ვერ შეასრულა. ძალიან დიდი პერიოდი და მე ვთვლი რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი ასაკის მიხედვით მან გაატარა ესე ასე ვთქვით პასივში, შემოქმედებით პასივში, თუ არ ჩავთვლით ესტრადას, აი ხუმრობენ ღერიან და ხუმრობენ ვარსკვლავები და იმ პერიოდში ალბათ შესაძლებელი იყო რომ მას მის გალერეას როლების შემატებოდა ძალიან საინტერესო ნამუშევარი. მაგრამ იცით როგორი ადამიანი იყო? აი მაგალითად, როდესაც რეზო ჩხეიძემ დაიწყო სინჯები დონ კიხოტზე, არ ვიცი, ალბათ ეს ისტორიაც არავინ არ იცის და არასდროს არ უყვარდა ამაზე ლაპარაკი ხოლმე, აი ესეთი ტიპის თემებზე, ის გადაიღო სინჯები, გადაუღო სანჩო პანსას და რომ დამთავრდა, ესე იგი, ეს სინჯები და შემდეგ თვითონ უყურა და უთხრა, რომ ძალიან გამხდარი იყო მაშინ. ერთი დღე დამელოდეთო მეორა, ერთი დღე მომეწითო და მეორე დღეს მამუკა კიკელიშვილი მიუყანა. თვითონ მიუყანა. აი თან აი ეს რამხელაღო ადამიანური მაქს ბევრი არ განსაკუთრებით ისეთი კონკურენცია და ისეთ ერთმანეთის ჭამებით და ყოველთვის რომ ძალიან იშვიათია. ხომ ყველა თეატრში არის ეს რაღაცა. Ну მომაყოლებ თქვენ თემზე უკეთეს. საშინელი კონკურენცია. Мне არ მახსოვს შემთხვევა მარჯანიშვილის თეატრში, როდესაც გივის ქონდა პრემიერა, რომ ყველა ეს დიდი არტისტები არ ყოფილიყვნენ კულისებში და მე მახსოვს ოთარი როგორ მერილობდა გივის მაგივრად კულისებში, არასდროს არ დამავიწყდება. ანუ ესეთი მოშურნე თვითონ არ იყო, თვითონ არ იყო, გეგარის თვითონ განაწყობდა მის მიმართ ადამიანებს ეგრე. ძალიან უყვარდა. თავად თუ ქონდა გამორჩეული როლი, ხა ცოტა ბანალურ კითხვას, მაგრამ აი რომელ როლს აფასებდა თავად ასე მაღალი შეფასება? კმაყოფილიყო თავის თავით, ხომ? თუ კრიტიკული იყო თავის თავს. აი ძალიან საინტერესო იყო, როდესაც უყურებდა თავის თავს. ეს ჩუმად სუ დარწმენილი, სუ თავჩაღუნული იჯდა ხოლმე. ცოტა ხინი. თუ გეკითხებოდათ აზრს თქვენ და კი რა თქმა უნდა, აუცილებლად და გაგიკრიტიკებიათ როდესმე? აი გითქვამთ რომ რაღაც თქვათ ისე არ იყო. არ მომცა ამის საშუალებები, არ ვიცი. არ მე არ მახსოვს, აი სუ პატარა ეპიზოდიც თუ ქონდა, რაღაც ისეთი ყოფილიყო იქ. გულწრფელი თუ ამბობ, არ მახსენდა რომ როლზე ქონდა განსაკუთრებული ემოცია. შინაბერები. შინაბერები. ამ როლს უკავშირდებოდა მისი ცხოვრების, შემოქმედებითი ცხოვრების რაღაც გარდატეხა და ამიტომ ძალიან უყვარდა ეს. შენი არ მიმიჯდება თორე. დიდი მადლობა თქვენა და თქვენი ჭირი თქვენზე დარდი ძირგატეხი მიტუაცა. გივი ბერიკაშვილმა მოახერხა და ყველაზე დამახასიათებლად შექმნა კახელი კაცის სახე. გაგიმარჯოს. გადღეგრძელოს. ყური ღვინო დაგიძბელოს. ცხაუღელი ხარი მოგცეს,
გუთნაული გაგიგრძელოს. ო და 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 და. წადი. შვიდი შვილი ვაჟი მოგცეს. წერი თეთრად დაგეფეროს. გაგიმარჯოს. გადაგეგრძელოს. თქვენი სტუმრობა კახეთში თუნდაც ბავშვობის პერიოდში რომ გაიხსენოთ, აი როგორ ხდებოდნენ? ზეიმი. ჩვენ ყავდა სტუმარი. Რეჟისორი, რომელიც ჩამოვიდა ჩვენთან ნიუ-იორკიდან, ბროდვეიზე მოღვაწეობდა ეს ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა ჩვენთან სახლში. და ეხლა მამაჩემმა თქვა, რომ ეხლა გაანებდა თეატრალური ლექცია. მე წავიყვანა ამ კაცო. და მეც გავე კიდე, რა თქმა უნდა, თავისთავად და წავედით კახეთში. ვერაფრით ვერ გაიგო. ჩვენმა სტუმარმა ვიმოყო ეს. პოლიცია მიდგა ჩესზე. ყველა კიდებდა ხელს, ყველა ეფერებოდა. არა, ნუ მართლა საოცრება ხდებოდა კახეთში. აი და რაღაც ხო დაერქვა ეს მარშალი, ეს ვარშავი ვინ და გაკადრა მარშალო გადაღებაზე უთხრა ერთ-ერთმა კახელმა და იმის მერე დაერქვა. არანორმალური სიყვარული ეკონდათ. რა თქმა უნდა, ყველა მშობლისგან რაღაცა გრჩება დიდი, ხო, რაც ჩვენში არის მუდამ სანამ გვართ. აი რა არის ის მთავარი, რაც დაგიტოვათ გივი? ყველაფერი. ყველაფერი მასწავლა, აი პროფესია ხო არ ვსწავლებია ჩემთვის, მე სხვა მასწავლებლები მყავდა. მაგრამ ესეც გივი მასწავლა. მასწავლა ყველაზე მთავარი. რომ თამარი არის, ვერაფერს თან ვერ წაიღებ, არ ყველაფერი უნიშნელოა ცხოვრებაში, გარდა სიყვარულისა. ნინო დაშვა კითხვა და შევატყე თვალსაჩინოს მოადგა, იმიტომ რომ მისთვის ეს ყველაფერი ნაცნობი არის და მე შემიძლია ვთქვა ის, რომ მამები უმეტეს შემთხვევაში თუ რამეს გვიტოვებენ, ეს არის ადამიანობა და მადლობა მათ ამისთვის, საერთოდ. ელოცა ნახოში იყოს ერეკლეს სულის იმ დიდ ადამიანებთან. ერთი დიდი ნიჭიერი ზეციური საქართველოა, სადაც ჩვენ ყველა ჩვენი ერთ დღეს მოხვდებით და ხალხთან ბოლოს ასეთ რამ უნდა კითხოთ. ეს რო ბატონ გივი ცოცხალი იყოს, რას ეთქოთ? ცოცხალი რო იყოს, ძალიან ვთხოვდი რომ კიდე იყოს თითქოს. მადლობას ვეთქოდი იმისთვის, რომ მე არ მეშინია სიკვდილის იმ დროის იქარი. ჩვენ კიდე მადლობა უთხრათ იმისთვის, რომ ის ჩვენი ნაწილი იყო, ჩვენი შეხვედრა და დაწოლა ლეგენდა. უფროსი მეგობარი იყო, ნამდვილად ესე იყო და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ანრის. ესე ცხოვრებაში აი ალბათ პირველად გეუბნები შენ, იმიტომ რომ მან ისეთი საჩუქარი გაუკეთა ზოგადად ქართველ მაყურებლებს და ამ ადამიანებსაც, ვინც არიან მის კლიპში. რაღაცა გამოსათხოვარი მერთად ითხარ საცოცხლოს ისინი, ვინც იქ არიან. ჩემთვის ეს კლიპი არის დამშვიდ გივის გამომშვიდობა ხალხთან, აი რაღაცა საოცარი შევდის მატარებელი და მადლობა შენ. მადლობა თქვენ სულაც.